ამ ხალხის დევნა მეფის რუსეთმა მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში დაიწყო. 1850-იან წლებში თავისი სამშობლოდან ამიერკავკასიისკენ ათასობით მალაკანი დაიძრა. საქართველოში, აზერბაიჯანსა და სომხეთში მალაკნების რამდენიმე სოფელი დაარსდა. ეს იყო მშვიდობის მოყვარული ხალხი, რომლებსაც არავის წინააღმდეგ ომი არ სურდათ. მალაკნები თავიანთ რელიგიურ შეხედულებებს შეეწირნენ. Чен арвинатлебит да арвантебт сантелс, тумца библия ერთი გვაქვს. Малакнებს გვჯერა რომ როგორც ქრისტიანებისთვის იქნება ეს მართმადიდებელი თუ კათოლიკე, ასევე მუსლიმებისთვისაც ღმერთი ერთია. Михаილის წინაპრები საქართველოში სწორედ გადმოსახლებულთა პირველ ტალღას ჩამოყვნენ. თავად მიხეილმა 90-იან წლებში საქართველო დატოვა, თუმცა წლების შემდეგ ისევ დაბრუნდა და დღემდე კახეთის სოფელ ილიაწმინდაში ყოფილ ულიანოვკაში ცხოვრობს. ძირითადი საქმიანობა მეფრინველეობა და მეფუტკრეობაა. Мефуткреоба, мефринвелеоба, ჩვენ ამ საქმით ვართ დაკავებული. Ცოცოთა ყველაფერი ყავს. Ახლა სამსახური აქ უბრალოდ არ არის. Адრე იყო უამრავი მეურნეობა, მაგრამ სამწუხაროდ ბევრი რამ შეიცვალა. Ასე რომ ასე გავდივართ ფონს. Სოფელ ილიაწმინდაში ადვილად გამოარჩევთ იმ სახლებს, რომლებშიც მალაკნები ცხოვრობენ ან ცხოვრობდნენ. Ბევრი უკვე დაკეტილია. ზოგ სახლში შემორჩენილია მალაკნების ტრადიციული ღუმელებიც. Эскимати салоцавия, нагебоба саукунезе мецитулис, ძველი თაობის მალაკნები სწორედ აქ იკრიბებიან ხოლმე. Ლოცვის შემდეგ ყოველთვის შლიან მაგიდას, სუფრაზე აუცილებლად უნდა იყოს ტკბილეულობა და ჩაი. ალკოჰოლი მათთვის მიუღებელია, ძალიან ხშირად მალაკნები ეგრეთ წოდებულ სტაროვერებსა და თუხუბორებში ერევათ. Старовербиса და ჩვენი შეხედულებები რელიგიაზე ბევრ ამეს შეემთხვევა ერთმანეთს. Духоборები განსხვავებულები არიან. Старовერებთან საერთო ბევრი გვაქვს. Რელიგიური რიტუალები, კერძებიც კი. Корწილებით თითქმის ერთნაირია. Დღევანდელ დღეს აქ ცოტა დავრჩით. Максимум 70-80 ადამიანი. Მაგალითისთვის აზერბაიჯანში არის სოფელი ივანოვკა. Აი იქ საკმაოდ ბევრი მალაკანი ცხოვრობს. 1850-იან წლებში საქართველოსკენ წამოსული მალაკნებიდან ბევრმა ხანგძლივ და მძიმე მგზავრობას ვერ გაუძლდა გზაში გარდაიცვალა. ისინი კი ვინც ჩამოვიდნენ, იმდენად დაუძლურებული იყვნენ, რომ ახალ საცხოვრებელ პირობებთან გამკლავება უჭირდათ. ჩვენი ურთიერთობა ქართველებთან დიდი მეგობრობით დაიწყო. დიდი გზის შემდეგ ჩვენს წინაპრებს ძალა აღარ ჰქონდათ. ბუჩქნარით დაფარული ტერიტორიის გასუფთავებაში და სახლების შენებაში სწორედ ადგილობრივები ეხმარებოდნენ. ყველაფერი ძალიან კარგად დალაგდა. დღესაც აქაურებს გულის წყდებათ მათზე, ვინ სოფელი დატოვა. ახალგაზრდები ამას ალბათ ვერ მიხვდებიან, მაგრამ ჩვენ დიდი მეგობრობა გვქონდა. Რა თქმა უნდა, თითქმის ორ საუკუნოვანმა ურთიერთობამ და თანაცხოვრებამ გარკვეული ტრადიციების ერთმანეთისგან გადაღებაც გამოიწვია. ყველაზე მეტად კი ეს ტრადიციულ კერძებს დაეთყო. Ჩვენ ყოველთვის ვეპატიჟებით ქართველებს, იქნება ეს ქორწილი თუ რამე სხვა წვეულება. ასევე არ ჩაივლის სოფელში დიდი სუფრა, ისე რომ ჩვენ არ დაგვპატიჟონ. შესაბამისად, ერთმანეთისგან ბევრი რამე ავიღეთ. ქართულ ოჯახებში ჩვენს კერძებს ამზადებენ და ჩვენთანაც ქართული ბევრი რამ მზადდება. იცით რას გვეუბნებიან ხოლმე? იმას თუ როგორ მოსწონთ ჩვენი ახალგამომცხვარი პური და ნამდვილი ბორში. აი ესე ცხოვრობენ ქართულ სოფელში ილიაწმინდაში მალაკნები, ადამიანები, რომლებიც აქაურ ყოფას კარგად მოერგნენ. მათზე ბევრი იწერებოდა. მათ ხატავდა ფიროსმანი. მალაკნების ბაზრის სახელით დღემდეა ცნობილი თბილისის ერთ-ერთი სავაჭრო ადგილიც.